გუშინ წავიდნენ ბიჭები და რა ვიცი ზოგი კიდე წასასვლელები არის. ნუ რაღაც ვერ მედი არ სათების გამო რა. ზოგი თივას თიბავს, პრესავს, ყიდის და ესე რა წვალობენ. სკოლა არ აქვს, ბაღი არ აქვს, არაფერი არ აქვს. რა და ქედატყეა მარტო მეტი არაფერი არ არის. რომ ზგინდოდეს ვერ ნახავ. რო ვერაფერი ვერ ნახეთ, მივდივართ თურქეთში. შემო რა. ყოველთვის ოდითგან მესე იყო ეს ხეობა, რომ შერეული სოფლები იყო, შერეული ოჯახები იყო ყოველთვის აქ. ოსებსა და ქართველებს შორის შერეული. აი ეს ამოვიდა მე ეს არეულობა მოგო 90-იანი წლები და 91-12 როგორც კი. და ნელ-ნელა უკვე ხალხმა შიშის გამოც დაიწყეს სოფლებმა დაცლა, წავიდნენ. მაშინ იყო მხედრიონი და რა ვიცი, თეთრი არწივი და შავი არწივი და რა ვიცი, აღარ იყვნენ ფორმირებები თო. ასე რომ განგანაპირობა ამ ხეობის დაცლა და მერე ნელ-ნელა აჭარლებით დაიწყეს შესახლება. აჭარლები ჩამოასახლეს. ეკოემიგრანტები და რაღაცა სტიქიური რაღაცები დაზარალებულები არიან, მე მგონი უფრო რა. მაგრამ ვერც იმათ ვერ იქცეს თავი კომფორტულად, იმიტომ რომ ქონდათ კონფლიქტები. ის უფრო რელიგიური, სარწმუნოებრივი და რა ვიცი, უფრო სასულიერო პირებთან ქონდათ უფლებათ ესები და მე რე წამოვიდა წამოიჭრა უკვე საძოვრების თემაც. ფაქტია, რომ ამათ ზღუდავენ ნელ-ნელა საძოვრების ხრევ. კი, საძოვრების პრობლემა ძალიან ბევრი გვაქვს. ამ სოფელს მაგალითად შუანოს მთაზეც აქვს მიწა, მაგრამ არ გვიშვებენ, ღდლები ცელავენ. არის აგერ სათერზის ასასვლელზე პატარა ნაკვეთი, იქ მასაც სამდელოება იჭერს. ასე რომ ეხლა ეს ამბავი არის, რომ გზა გაჰყავან. გაჰყავთ გზები და რადგანაც სახლი გაფორმებული არ გვაქვს, არავითარი კომპენსაცია, არც მიწებზე გვაძლებენ, არც სახლზე გვაძლებენ სახლი. ყოველ შემთხვევაში დაიშლება, რომ იმუშავებს ძიმე ტექნიკა. კომპენსაცია მომცენ, ან სადმე რამე იმისთანა გამოინახოს, რომ სადმე შევიდეთ და ვიცხოვროთ, სად უნდა წავიდე. არ მაქვს არსად წასასვლელი არ მაქვს. რა ვიცი ახლა. თქვის გამოწამოსულები ვართ ასე და რა ვიცი, ცხოვრობთ. ასე ჩვეულებრივად, მაგრამ პირობები, არანაირი პირობები არ გაგვაჩნიათ. რა ვიცი, არც მიწები, არც არაფერი. სახლი ხომ ხედავ ასე ავარიული სახლები და არც შესყიდვები, არც გაფორმება, არც არაფერი, რჩები დღიაცის ქვეშ. შეხედებებია იმას. ხედავდა. ხო. 21 წელი აქ ცხოვრობ. ბავშვებმა აქ გაიზარდნენ, ჩემ ბავშვებმა, აქ შვილიშვილები მყავს პატარები აქა. არც ბაღი გვაქვს. თავრობა შევთავაზეთ ბაღი, მაგრამ არ დაგვიფინანსა, რომ მანქანა არ გამოგვიყო, რომ წაგვიყვანა ბავშვები. რა ვიცი, მე იძულებით ვართ, რომ რაღაცა წავიდეთ ან სხვაგან, არც საშუალება გვაქვს სხვაგან წავიდეთ, ვიცხოვროთ და ვართ ასე. ეს არის ვანანა, ეს მდინარე. მაგრამ ეხლა მგონი შეუცვალეს სახელი ორბოზლის წყალი, მგონი. ტოჩნად არ ვიცი. გაგებული მაქვს ეს. ეს სოფელი რა, იქ თავიდანვე ცხოვრობდით. ზოგი წავიდა, ზოგი მოვიდა. ოდა ციბერის დროს დაბრუნდით ისევ ჩვენ საცხოვრებელ სახლებს. მე გეფიცები არა, რომ მოვედი ახლა აქრო ესე იქცეოდნენ. მე მიკვირდა. თბილისში ძალიან კარგად იყო. იქ არაფერი არის. აქ ადგილობრივი მე რა ვიცი, აქ არ ვიყავ. მე რა უბედავდი მოს. ეს გორში მუშაობდი, იქ ვიყავი, იქ ავცხოვრობდი. ცხოვრებაში იქ უფრო უარესობა იყო ვიდრე აქ. აქ აღარ ამოვდიოდი. მომოქრობდნენ, რამე ერთი თუ იმად დაუკითხავთ ამოყვიდოდი. ვარიანტი არ იყო, უნდა შეგეკითხნა. ახლა რა ქართველებიც არიან, ოსებიც არიან ერთად. უი ერთმანეთოდ ლუკმას არ ავტეხავთ, აბა სხვა როგორ გაგიჭ. ჩემი გოგოვაგე ქარეში გათხოვდა, ქრისტიანი ოჯახში ცხოვრობს და რა პრობლემა არის. მე მაგას
პრობლემას ვერ ხედავდა. ყველა ქართველები ვარ და ასე დავიყოთ რა არის. პროსტა ქართველი მუსლიმანები ვარ, ჩვენ ხულოდა წამოსული ხალხი და ეგაა რა. შრომობ, წვალობ და ეგ არის რა. უშრომელი არავინ არაფერს არ მოგცემს. თავარია დასაკვნენ და კარგად იცხოვრონ. აღარ იწვალონ ძალიან მაგრად რა, როგორც ბეუწვალობ ისე არ იწვალონ ამ ახალგაზრდებმა და ჩვენმა შვილებმა და შვილიშვილებმა. ახლა საძოვრები ჯერჯერობით გვაქვს, მაგრამ უმეტესი აღარ გვაქვს. ამ ხარ ეს ხარი არის ჩვენი საძოვრები ეს ხარი რა. მაგრამ იქითაც იყო და აღარ გვაქვს რა. ახლა ეგ უკვე ეკლესიები და რამე აშენდა და მაგათი გახდა ეგ ქაურობა რა. თავარია, კარგად ვიყოთ, მაგრად ვიყოთ. ჩვენ ლამაზ საქართველოს გავუმარჯოს.